21 წლამდელთა ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატი, რომელიც მისითაც საქართველოს დიდი ხნის განმავლობაში ემზადებოდა, გასულ შაბათს დასრულდა. ტურნირის გამარჯვებული ინგლისის ნაკრები გახდა, მაგრამ ჩვენი ყურადღება, რა თქმა უნდა, საქართველოს მიემართება, მით უფრო რომ ჩვენმა გუნდმა ისტორიული და შეიძლება ითქვას მოულოდნელი შედეგი დააფიქსირა. ბრძოლის უნარიანი და იმედის მომცემი პერფორმანსი, რომელიც ჩვენმა ფეხბურთელებმა შემოგთავაზეს, ქართველი გულშემატკივრების გულებში კიდევ დიდი ხნის განმავლობაში დარჩება. ტურნირის დასრულებასთან ერთად დადგა დრო შევაფასოთ გამვლელი ტურნირი და მიმოვიხილოთ საქართველოს პერფორმანსი. ამ თემაზე სასაუბროდ რამდენიმე წამში BMG სპორტის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე შემოგვერთდება. გამარჯობა. ირაკლი, მოდი დავიწყოთ საქართველოს სამზადისით. რამდენად იყო ქვეყანა ამ ტურნირისთვის, რა თქმა უნდა, მომზადებული? რა ინვესტიციები ჩაიდო და როგორი შეფასება მოყვა მას თავად სტუმარი სახელმწიფოების მხრიდან? ქვეყანა სამი საერთაშორისო სტანდარტის უეფას უმაღლესი კატეგორიის სტადიონების ინფრასტრუქტურა ჩაუტარდა, მათ შორის სამს ქუთაისსა და თბილისში, იგივე მიხეილ მესხს და რამაშენგელია. სამასთანავე ბათუმში ახლად აშენებული სტადიონი აჭარბეთ არენა გამოდგა ძალიან კარგი, სადაც ფინალიც კი გაიმართა და ზოგადად საწურნელ სტადიონებს თბილისში, წყალტუბოში, ქუთაისსა და ბათუმში ასევე რესტავრაციები ჩაუტარდა. თავიდან მოეწყო ყველა საინჟინრო სისტემები, როგორიცაა გაგრილების, გათბობის, წყალმომარაგების, უსაფრთხოების. ამასთანავე ეს ყველაფერი სულ რაღაც 8 თვეში გაკეთდა, რაც ძალიან სწრაფი მოკლე ვადა არის ნამდვილად და ამას, რა თქმა უნდა, ქვეყანა გამოიყენებს არამარტო საფეხბურთო მატჩებისთვის, არამედ რაგბისთვისაც და ეს, რა თქმა უნდა, შემდგომ თაობებს დარჩებათ. ასევე მოეწყო 6 განათების და ასევე ხმის სისტემების სრულიად ახალი, გამოიცვალა ბალახის საფარიც, რომელზეც იმუშავა SIS Pitch-მა და ლაბოსპორტმა ბრიტანულმა კომპანიებმა. სხვათაშორის ინფრასტრუქტურაზე კომენტარები გააკეთეს ინგლისის ნაკრების მწვრთნელმა ლი ქარსლიმ, რომელმაც თქვა, რომ უმაღლეს დონეზე იყო ჩატარებული ეს ტურნირი და ზოგადად ორგანიზების მხრივ არაფერი აკლდა და ამასთანავე ქვეყანასაც გაუსვა ხაზი და სტუმართმოყვარეობას და აღნიშნა, რომ ამ ქვეყანას ეწევოდი ოჯახთან ერთად დიდი ხნით სხვადასხვა ტურისტული რეჟიმის მიმართულებითო და ამასთანავე ნიდერლანდების მცველმა დეივინ რენშიმაც გააკეთა კომენტარი, რომ გულშემატკივრები ძალიან მაგრები იყვნენ და რაც ყველაზე მთავარია, მეტოქეს პატივცემდნენ და ნეგატიური, ასე ვთქვა, შეძახილები არ მოდიოდა ჩვენი მისამართით. დასრების რეკორდებს კი ლამის ყოველდღიურად. ირაკლი, საინტერესოა საქართველოს ნაკრებზე რა შეგვიძლია თქვა, ხომ აი მიუხედავად იმისა, სანამ დაიწყებოდა ეს თამაში, ზოგადად იყო გარკვეული შიშებიც, მათ შორის იმაზე, რომ საქართველოს ესე მარტივად არ უნდა დაემარცხებინათ და ასე შემდეგ, თუმცა ნახეთ გარკვეული წარმატებები და გარკვეული სიხარული გულშემატკივრების და თითოეული ქართველის, ხომ? Ну, მაინც მიუხედავად იმისა, რომ ვერ გავედით მაგალითად იქამდე, სანამდეც გვინდოდა, რამდენად კარგად შეგვიძლია შევაფასოთ ჩვენი ნაკრები? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ თავდაპირველად კენჭისყრის შედეგები, როდესაც გავიგეთ, ალბათ ვერავინ ფიქრებდა, რომ ამ ჯგუფიდან გავიდოდით, სიკვდილის ჯგუფად მოინათლა. იმიტომ რომ ევროპაში საუკეთესო საფეხბურთო აკადემიები აქვთ, პორტუგალიას და ნიდერლანდებს. პორტუგალია საერთოდ ამ ტურნირის ვიცე-ჩემპიონი იყო და ბელგიას ყოველთვის ყავდა ანგარიშ გასაწევი ძალა, მით უმეტეს ახალგაზრდულ ეტაპზე და ჩემპიონატამდე ყველას ჰქონდა ის აზრი, რომ უნდა ვიასპარეზოთ ისე, რომ არ შევცხვეთ და გამოვიდეთ, ასე ვთქვათ, წარმატებით, ღირსეულად, ნამდვილად. და სხვათაშორის ეს მოსაზრებები შეირყა 2021 წელს, როდესაც ინგლისის ნაკრები დავამარცხეთ 3-2 და ამით გაჩნდა მოლოდინი, რომ ამ ნაკრებს მეტის მიღწევა შეეძლო, თუმცა შემდეგ ზედიზედ წავაგეთ თურქეთთან, ისრაელთან და ისევ დავეშვით მიწაზე და ფაქტია, რომ საზომად არ გამოდგებოდა ეს ახალ ამხანაგური მატჩები და უნდა დავლოდებოდით ტურნირს. სხვათაშორის 2000 წელს და ზემოთ დაბადებული მოთამაშეების იმედი ნამდვილად ჰქონდა, ეს დაუშვა უეფამ და შესაბამისად კვარაცხელია, დავითაშვილი, მამარდაშვილი, მიქაუტაძე, ამ ფეხბურთელების იმედი ჰქონდა და ჩვენი სურვილი სანახევროდ შესრულდა. შოტლანდიასთან მატჩის შემდეგ მამარდაშვილი, აზაროვი, გაგნიძე, გოჩოლეიშვილი და დავითაშვილი ჩამოფრიდნენ, ხოლო დავით მიქაუტაძემ და კვარაცხელიამ კი განაცხადეს, რომ დასვენება ესაჭიროებოდა ასეთი ხანგრძლივი სეზონის შემდეგ და ამათ გარკვეულწილად კრიტიკის ქარცეცხლს კი გამოიხნენ.
ამ შემდეგ გულშემატკივრ, ნუ ჩვენი გულშემატკივარი ზოგადად ყოველთვის მაქსიმალისტია მოგეხსენებათ და ჩვენმა ნაკრებმაც ისე ითამაშა, რომ ნამდვილად არავის არ გაუძრო იმედი პირიქით, ერთგვარი სურპრიზიც იყო საქართველოს ასპარეზობა, ჯერ 2-0 მოუგეთ პორტუგალიას და ამის შემდეგ უკვე გულშემატკივარმაც ირწმუნა ჩვენი ნაკრების და დასწრებადობის თვალსაზრისითაც ყოველდღელ ამის რეკორდები იხსნებოდა და შემდეგ ბელგიასთან მოტრიალებული თამაში, სადაც ჩვენი ხასიათი გამოჩნდა ნიდერლანდებთან ერთ-ერთი და ჯგუფი პირველი ადგილით დავასრულეთ, რაც იყო ნამდვილად უდიდესი მიღწევა. რაც შეეხება ისრაელთან მატჩს, ეს უბრალოდ გამართლების მომენტიც იყო აქ გარკვეულწილად, რადგან მეორე ტაიმის შემდეგ დომინირებდით, ფაქტია გოლი ვერ გავიტანთ, მაგრამ დომინირებდით, მეტოქეს ვჯობდით და პენალტების სერია ლატარია და ფორტუნა იყო ისრაელის მხარეს. მიუხედავად ამისა, რომ უდიდეს სპორტულ ღონისძიებაზე საგზური ვერ მოუპოვეთ, რასაც ოლიმპიური თამაშები ჰქვია, რადგან საფრანგეთმაც ვერ მოუგო უკრაინას პარალელურ მატჩში, ამის მიუხედავად მაინც დადებითად უნდა შეფასდეს ჩვენი ნაკრების გამოსვლა ზოგადად ამ ტურნირზე, რადგან არავინც წარმოედგინა, რომ ჯგუფურ ეტაპსაც კი გადავლახავდით ამ ტურნირამდე და ამის მთავარი სულისმჩამდგმელი ჩვენი მთავარი მწვრთნელი რამაზ სვანაძე იყო, რომელიც ზედმიწევნით იცნობს ქართულ ახალგაზრდულ ფეხბურთს და ამასთანავე დინამოს აკადემიაშიც მუშაობდა 2013-2015 წლებში, შესაბამისად ჰქონდა მოთამაშეებთან ახლო ურთიერთობა და ფაქტია, რომ ეს ტურნირი იყო ალბათ არ იყო მაქსიმუმი და უფრო მეცველოდებით ამ ბიჭებისგან, რადგანაც ნამდვილად დიდ წარმატებას მიაღწევენ. ნამდვილად ისინი დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტ და დიდ შედეგებს მიაღწევენ. წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, ქართულ ნაკრებს. მადლობა ირაკლის, რომელმაც 21 წლამდე თა ტურნირის შესახებ დეტალურად ინფორმაცია გაგვაცნო.